ჩვენ ამ ეტაპზე ვამბობთ იმას და არასდროს არ ვატყუებთ ჩვენ სამორჩეველს, რომ ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ჩვენ ვემზადებით ნებისმიერი არჩევნებისთვის, ეს იქნება ხელახალი არჩევნები თუ თვითმმართველობის არჩევნები, რადგან არჩევნები ეს გახლავთ ერთადერთი ჩვენს ხელთ არსებული ინსტრუმენტი, რომლითაც შესაძლებელია მშვიდობიანი ფორმით შევცვალოთ ეგრეთ წოდებული ხელისუფლება. ჩვენი პოლიტიკური პარტია არ ვართ რევოლუციონერები, აქედან გამომდინარე, ჩვენ მიუყვებით მხოლოდ კონსტიტუციით გათვალისწინებულ ყველა ქმედებას. ჩვენ ძალიან ბევრჯერ გავხდით სხვადასხვა თავდასხმების მსხვერპლები, ოპოზიციური ფლანგის სხვა პარტიებისგან, რა თქმა უნდა, ქართული ოცნების მხრიდან, მაგრამ ჩვენ ძალიან პრაგმატულად მიუყვებით და ძალიან მკაფიოდ მიუყვებით ჩვენს დღის წესრიგს, მოცემულობიდან გამომდინარე და ამ ეტაპზე ჩვენ ვიძახით იმას, რომ რა თქმა უნდა ჩვენ ვემზადებით და მოვემზადებით ნებისმიერი არჩევნებისთვის, რომლებიც დაინიშნება ჩვენს ქვეყანაში, რადგან არ არის ეს კონკრეტულად კობახიძის ან საქართველოს ეგრეთ წოდებული პრეზიდენტის დასანიშნი, რადგან ეს არის გათვალისწინებული საქართველოს კონსტიტუციაში ვალდებულება, რომ ქვეყანაში ჩატარდეს არჩევნები, რადგან არჩევნები გახლავთ დემოკრატიის ერთ-ერთი ინსტრუმენტი მშვიდობიანი ფორმით განახორციელოთ ცვლილება.